პირველად საქართველოში ფსაიტრანს სცენის საკულტო დუოს ვინივიჩი ღონისძიებების სერია ავიატორი 11 ოქტომბერს უმასპინძლებს. ვინივიჩი ეს არის პროექტი, რომელიც არტისტებს ავირამ საჰარაის და მეთან კადოშს აერთიანებს. უკვე 10 წელზე მეტია ორივე არტისტი ელექტრონული მუსიკის სფეროში ცნობილი და გამოცდილი პროდიუსერია. ვინივიჩის შექმნის იდეა ძველი სკოლის სიყვარულია, რომელიც პროგრესულ იდეებთანაა სინთეზირებული. 2014-2015 წლებში ვინივიჩი ბიტბორდმა ტოპ 3 არტისტ შორის დაასახელა. Სწორედ ამ აღიარების შემდეგ კი სადებიუტო ალბომი ვინივიჩი Future Classics გამოუშვეს. ამასთან ერთად ლეგენდარულმა Infected Mushroom-მა ისინი ყველაზე იმედის მომცემ და საუკეთესო ფსაიტრანსის არტისტებად აღიარა. 2016-ში კი ისტორიაში პირველად ვინივიჩის ტრეკი Highlight Tribe Free Tibet-ის რემიქსი ბიტბორდის ტოპ 10-ში აღმოჩნდა. Სანიშნავი არის ის, რომ ქართული მსმენელი ძირითადად მიჩვეული არის ტექნო არტისტების მოსმენას და ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ რაღაც პატარა ცვლილება შეგვეტანა ამ აუდიტორიისთვის და ფსაიტრანს არტისტი შეგვეთავაზებინა მათთვის. Სწორედ ვინივიჩი ავირჩიეთ, იმიტომ რომ ერთ-ერთ პირველ არტისტად არის აღიარებული მსოფლიო სცენაზე და ჩვენ ქართულ მსმენელს პირდებით ისეთ ვიზუალურ და საუნდ ეფექტებს, რომელიც ჯერ საქართველოში არ ყოფილა. ვინივიჩი ქართველი მსმენელისთვის ძალიან დიდხანს იყო მიუწვდომელი არტისტი, რადგან ვერ ახერხებდნენ ქართველი კომპანიები საქართველოში მათ ჩამოყანას. დღესდღეობით ავიატორის ორგანიზებით თბილისს ეწევა 11 ოქტომბერს ვინივიჩი, პირველი ერთ-ერთ საუკეთესო საკულტო დუო PC ტრანს ჟანრში. ქართველი მსმენელი მათ დიდი ხანია რაც ელოდება და ისინი შეთავაზებენ მათ ძალიან მასშტაბურ ლაივსეტს და დაუკრავენ ტრეკებს როგორც ძველი, ასევე ახალი ალბომებიდან. 11 ოქტომბერს ვინივიჩის გარდა მსმენელს საშუალება ექნება ქართულ დიჯეებსაც მოუსმინოს, მათ შორის ინფესტი და ACID Wave. ღონისძიება რაფაელ აგლაძის 32 ნომერში ციტადელად ცნობილ ძველ ქარხანაში ჩატარდება.